წერილი მეკუდესგან. დღეს საღამოს ცოტა ადრე ვიდრე დილი 7 საათზე გეპატიჟები ჩაის ცერემონიალზე. გიმასპინძლებ უგემრიელესი ჩაით. შენგან ველოდები ყველაზე გემრიელ სასარგებლო გამასპინძლებას. იმედოვნებ რომ გამაოცებ. არ არის მარტივი ამოცანა. Ну თუ არის შესაძლებელი, მეკუდე რომ რამეთი გავაოცო. Минда кемрил натуралури да танат сасаргебло. О, мацлиндода. Охо, Августи, сед натуралур да кемрил джемс, мекуда верасдрус вер даагемлонеба да тавис кванаши. Атмис. Маплис. გარგარიტა კენკრის მიქსი ეს ხომ მხოლოდ ქართული ხელმძადება ბავშვებისთვის შეუდარებელია ეხლა უკვე მშვიდობა რა იმიტომ ნამდვილად გავაკვირდები მე ხუდეს ეს მე ხუნა მასთან სულ რა სიურპრიზებია. მზად ხარ? სად ვარ? ემილია, როგორი პატარა ხარ? როგორი გაზრდილ ხარ? მეკუდე, როგორ მომენადრე? წამოდი სწრაფად მაგიდასთან, თორემ ჩაი გაგვიცივდა. ერთი ცხელ-ცხელი ორ წყობილა. ბებიამ ახალგაზრდობაში გამოაცხო. ალბათ 100 წლის არის. კარგი. მომიყევი რა არის ახლა. ხომ იცი ყველაფერი მაინტერესებს. წარმოგიდგენია გუშინ წავედი. ემილია, დამკვირდი რომ დღეს გამოაოცებდი. ეს კი ნაკლებად შესაძლებელია, მაგრამ მეგობართან ერთად კარგია ჩაისწავლეთ. ეს რა არის?
მე ვიცი რითიც გაგაკვირველი. აი ეს. დავწყოთ კენკრის მიქსის ჯემით. საო წითელ დედოფალს შენ მე გამაკვირვე და გამახარ ძალიან გემრიელ მეკუდე ესე ჯემს შენ ქვეყანაში ხო ვერ დააგემონებდი მაშინ როცა ბრაზო ბაბა უნებებს ვერა მაშინ როცა ბრაზო მაშინ როცა ბრაზო ოი რა ადრია ჩემი წასვლის დროა იმდენი საქმე მაქვს საოცრებათა ქვეყანაში მეკუდე მაიცა მინდა რომ ეს ჯემები წავიღო შენს მეგობრებს და წითელ დედოფალს. იქნებ ამის შემდეგ კეთილი გახდეს. ჩემო დედოფალ, როგორც ყოველთვის შენ ძველი მეგობარი გაახარე. ვიდოდ. მე მეკუდე გავაოცე, ავგუსტმა კი მე გამაოცა. ბედნიერი თუ ხარ მაშინ უკრავდას. როცა გიხარია მაშინ უკრავდას. Rotsa bedniyeri khar da mashin rotsa gikhari